ექიმთან მივიდა ერთი კაცი და ძალიან რთულად ავარო რა, ძალიან ცუდად ავარო და იქნებაო რაღაცა მიშველო რომ მანდილოსანთან რომ წვები ვერა ვარ კარგადო. აჰა. ვერ გამომდის ეგ ამბავი. მაგის პრობლემა არ აქონდესო. და რაღაცა ფხვნილი მიაწოდა და გაუხვია პაჭკაში და გაატანა. სახლში რომ მიხვალო. წინასწარ რომ ერთი ხუთი წუთით ადრე ფხვნილიო მოვაყარე საჭმელსო, შეჭამეო და ნახე როგორ იქნებიო. წამოვიდა. წამოვიდა და რაიონიდან იყო ეს უბედური და სასესისკეში შევიდა პურის შიან. ხო. მივიდა და თან ეხლა იქითაც გაიგო რომ სადღაც ქალები არიან და უნდა რომ მოასწროს ეხლა რა ბარეგამ შევჭამ და მერე ეგრე ვხა ქალებში გავარდებიო. უთხრა რომ 10 ცალი სასისკი შემიწვიო. ხო და აი ესაო ზედ მოვაყარეო. ეს ფხვნილი. ეს ფხვნილი. გადის ერთი საათი ნახევარი, ორი საათი, სასისკი არ არის. გამოვარდა პოვარი და ეს ეშვრება. ეს რა მაიტანა მე ამის დედა სასისკები ვერ შემწვისო აი ესე დგანა..